კახი კავსაძე მონაწილეობს. კახი კავსაძე გადაიღო მხატვრის მუზეუმში, სადაც ედმონ კალანდაძე და ზურაბ ნიჟარაძე ცნობილი ადამიანების პორტრეტებს. Მუშაობის პროცესია გადაღებული. ჯერ მარტო ეს არის საინტერესო. Და ახლა როგორ არის გადაღებული? Მე ვთვლი, რომ ძალიან საინტერესო და გადაღებული. ედმონდის ის ფაქტიც, რომ რაღაც ესე გოგოს, რომელსაც ხატავს, ხო? რაღაც ეს რომ წამოარტყავს. ესეც ყველაფერი საინტერესოა.